და შევაფასო დღევანდელ დღეს უკვე საქართველოში საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანიის კიდევ ერთი ეტაპი და გადავიდეთ ახალ ეტაპზე. მე ვფიქრობ, ეს იქნება ბოლო, საერთოდ მნიშვნელოვანი ეტაპი, მაგრამ ვფიქრობ, რომ შეფასდეს პოლიტიკურად, ემოციურად, ადამიანურად და ყველა მიმართულებებით. საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანიის ამ ეტაპზე მე ვფიქრობ, პოლიტიკურად გამოიკვეთა შემდეგი, რომ არათანაბარმა საარჩევნო გარემომ, როდესაც ისევ ძალაში და მოქმედებაშია, ხმებს ვინც ითვლის, ის იმარჯვებს, პრაქტიკულად სავარაუდოდ პროცესი მიდის დანიშნული პრეზიდენტობისკენ. ეს ძალიან ცუდია და საქართველომ ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, დემოკრატიული ტესტის შესახებ ნაკლებად უნდა ისაუბროს. ეს არის ძველი ინერცია, ძველი სახეებით, ძველი გამოცდილებით, საკმაოდ მძიმე გამოცდილებით, მაგრამ ასე ვთქვათ, მოსალოდნელი ახალი გვარსახელით, როდესაც იმოქმედებს ფორმულა. იცვლებიან გვარსახელები, მაგრამ არ იცვლება რეჟიმი. სამწუხაროდ, ჩვენს მოსახლეობას თუ კი არ იქნა მათი აქტივობა, მოუწევთ ისევ ძველი რეჟიმის, ისევ ძველი პოლიტიკური, ემოციური, ეკონომიკური განცდების კომუფლაჟი კონდეთ. რაც შეეხება ემოციური თვალსაზრისით, მოსახლეობა არის ხელჩაქნეული, იმედ გადაწურული, არავითარი ემოცია და სიახლის განცდა მათ არ აქვთ, ამდენად მე ვარაუდობ, რომ ახლანდელი საპრეზიდენტო არჩევნები გამორჩეული იქნება თავისი დაბალი აქტივობით. ალბათ ის პოლიტიკური ორგანიზაციები ან პოლიტიკური ლიდერები, რომლებიც მოახდენენ თავიანთი ამომრჩევლების მობილიზაციას, მიყვანას, ასე ვთქვათ, სამარშრუტო ავტობუსებით ან კიდევ სხვა რაიმე მექანიზმებით, მხოლოდ ეს იქნება ამომრჩევლის აქტივობა. დანარჩენ შემთხვევაში პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ საქართველოს მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა უსაზღვრო სკეპტიკურად არის განწყობილი მიმდინარე არჩევნებისადმი. მან ვერ დაინახა თავისი თავი და თავისი ოჯახის მომავალი ამ არჩევნების შედეგისადმი. კანონმდებლობის თვალსაზრისით პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე არასამართლიანი არჩევნები, რომელიც მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანაში. ვინაიდან ხარვეზიანი არის საარჩევნო კანონმდებლობა, ხარვეზიანი არის პოლიტიკური ნება, უпростоრად პოლიტიკური არნება ქვეყანაში მოვლენები განვითარდეს დემოკრატიულად. ვფიქრობ, რომ ასეთი არასამართლიანი და არათანაბარი საარჩევნო გარემო ისევ მიგვიყვანს ძველ ინერციამდე, ძველ სახეებამდე, ძველ ინსტიტუციებამდე, ძველ პოლიტიკამდე და აქ წაგებული დარჩება მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მრავალეთნიკური მოსახლეობა. ახლა ჩემი ტონალობის მიხედვით ან ამ პრობლემების ჩამოთვლის მიხედვით მე არანაირად არ მინდა გაუწდეს ჩვენს მოსახლეობას განცდა უიმედობის პირიქით. სადაც ვიქნები მე, ყველგან იქნება ხიმილი, ყველგან იქნება იმედის განცდა და ყველგან იქნება მომავლის განცდა. მე ხშირად მეკითხებიან უცხოეთშიც და საქართველოშიც, რა არის თქვენი განსხვავებულობა. განსხვავებულობა არის ძალიან ბევრი, მაგრამ ეს არის არამხოლოდ საპრეზიდენტო პროგრამის მიხედვით, არამედ ფორმატის მიხედვით. ვინაიდან საქართველოს მოსახლეობას ჩვენ შევთავაზეთ არაპარტიული სახალხო მოძრაობა, მაშასადამე ადამიან ყოველას თავისი თავი აღმოეჩინა ამ მოძრაობაში და ხალხი ყოფილიყო არა საარჩევნო რესურსი და სტატისტიკა, არამედ ხალხი ყოფილიყო თავად ამ პროცესების მამოძრავებელი. ხალხი სწავლობდა თავისი პრეზიდენტობის კანდიდატი და მომავალი პრეზიდენტი ყოფილიყო არა პოლიტიკური პერსონა, ირიბიან პირდაპირი დამატება მთავრობის ან საპარლამენტო უმრავლესობის, არამედ საპრეზიდენტო სავარძელი დათმობოდა ხალხს, ხალხის ინტერესებს და ხალხის ინტერესების განმახორციელებელ პრეზიდენტობის კანდიდატს. მარად ხალხის გვერდით ნესტან კირთაძე 20-წლიანი პოლიტიკური გამოცდილებით, მათ შორის პრიორიტეტული სოციალური პროგრამებით, მათ შორის პრიორიტეტული სახელმწიფოებრივი, ეროვნული და საერთაშორისო კონტაქტებით სთავაზობს ქართველ ხალხს, მიიღოს იგი როგორც მისი პრეზიდენტობის სახალხო კანდიდატი. ხალხი უპირველეს ყოვლისა და ხელისუფლება ხალხისათვის. ასეთია ჩვენი მთავარი პრიორიტეტები, არამხოლოდ სლოგანი, არამედ ჩვენი მოქმედების შემდგომი პრიორიტეტები და ამოცანები. გავატაროთ ეს კანდიდატი.
რამდენად თანაბარი როგორ შეიძლება დოლა უსაფრთხო კანდიდატის სიასამართლო კამპანიის აღება არის თუ არა რაც პროდუქტის სხვა კანდიდატთან დაკავშირებით. მართალი გითხრათ, მე იმდენად ვარ ჩართული მოსახლეობასთან შეხვედრებით რეგიონებში, სოფლებში, სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებში, ნაკლებად ვადევნებ თვალყურს ჩემი კოლეგების ან ამ შემთხვევაში კონკურენტების მოძრაობას. ერთადერთი რამ ზუსტად ვიცი, საქართველოს დიდი არჩევანი არ აქვს. მას არჩევანის წესით დაუდგინეს ახლანდელი ხელისუფლება, რომელმაც არც ერთი დაპირება საქართველოს მოსახლეობის სასარგებლოდ არ შეასრულა, წინა ხელისუფლება, რომელსაც თავისი პოლიტიკური მოღვაწეობისათვის საქართველოს მოსახლეობამ ამ ეტაპზე თავისი გადაწყვეტილება წინა საპარლამენტო არჩევნების დროს გამოუტანა და იმის წინა ხელისუფლება მხედველობაში მაქვს ყოფილი სპიკერი პარლამენტისა, რომლის მთავარი ლოზუნგია აღვადგინოთ სამართლიანობა თუ სამართლიანობა ყველგან და ყოველთვის. კუთხრფელად მინდა გითხრათ მართალი, ვერც ერთ მათგანს მე დიდ პოლიტიკურ წარმატებებს საქართველოს მომავლის პოლიტიკაში ვერ უსურვებ, იმიტომ რომ სლოგანი აღვადგინოთ სამართლიანობა, რომლის ავტორი არის ყველაზე უსამართლო პოლიტიკოსი საქართველოს, დიახ ჩემო ბატონო, მაშინ როდესაც შვილებს უხოცავდნენ ქუჩაში პოლიტიკოსმა და პარლამენტის თავმჯდომარემ არ გამოძებნა არც ერთი წუთი დალაპარაკებოდა ატირებულ დედებს და მამებს. მაშინ როდესაც პროფესორებს ყრიდნენ უნივერსიტეტიდან და საკაცეებით გამოჰყავდათ ჩვენი მხცოვანი მეცნიერები და აკადემიკოსები, ამ პოლიტიკოსმა ერთი წამიც არ დახარჯა კითხვაზე, რა ელოდებოდათ მათ სამომავლოდ. მაშინ როდესაც იმ პარლამენტმა მიიღო გადაწყვეტილებები და პრაქტიკულად თოფის გარეშე დაშალა საქართველო, გამოაჩინა ორი სამხრეთ ოსეთი სპეციალური სამართლებრივი დოკუმენტებით და ზემო აფხაზეთი და მოამზადა ეს ქვეყანა დასაშლელად, ეს ადამიანი სამართლიანობაზე საუბარს ვერ დაიწყებს. მისი სამართლიანობა იქნება მისი ქონების დაბრუნება, მათ შორის ერთლარიანი სასახლის, მათ შორის მეგალაინების, მისი ოჯახის ბიზნესების და მისი მეგობრების. ეს უნდა იცოდეს ჩვენმა ხალხმა და სამართლიანობის აღდგენა ჩემი აზრით უნდა დაიწყოს სოციალური სამართლიანობით. ჩემი აზრით უნდა დაიწყოს სწორედ იმ სოციალური პაკეტების შეთავაზებით, როდესაც ყოველი თქვენთაგანი, ყველა ასაკის ადამიანი იქნება მომავლის მატარებელი, მაძიებელი კი არა მთელი ცხოვრება, არამედ მომავალთან გასწორებს იგი თვალს. მე მინდა გითხრათ, წეღან ჟურნალისტები საუბრობდნენ, რა უბედურება დატრიალდა ახალგაზრდა კაცთან დაკავშირებით, რომელიც ციხეში როგორც ბრალდებული მიიყვანეს თუ ეჭმიტანილი. ამას აღარ შევეხები ახლა. როდესაც სამართლიანობაზეა საუბარი, ძალიან დიდი ბოდიში და ეს პარლამენტი დღენია და ყველას აყვედრის თავს, რომ მათ ციხეებიდან დიდი ამნისტიით გამოუშვეს პატიმრები. მაშინ სამართლიანობა იქ უნდა დაწყებულიყო, რომ გამოშვებულ, ამნისტირებულ ან შეწყალებულ პატიმრებისთვის გაეკეთებიათ ის კანონმდებლობა, რომელიც მათ მიანიჭებდა სრულ ფსიქოლოგიურ, მედიცინის თვალსაზრისით, დასაქმების თვალსაზრისით რეაბილიტაციას და ინტეგრირება საზოგადოებაში. გამოუშვეს ჯოჯოხეთიდან, მოახვედრეს ახალ ჯოჯოხეთში და ყოველ დღე ყოფილი პატიმრები ან თავს იკლავენ, ან ვიღაცის მსხვერპლნი არიან, ან და უკვე მიჯაჭულნი არიან ფსიქოლოგიურად უმძიმეს მდგომარეობას. აი აქ უნდა ვეძებო ჩვენ სამართლიანობა. სამართლიანობა უნდა იყოს ის, რომ ადამიანებს გაუჩნდეთ მომავლის პერსპექტივა, დასაქმება, დასაქმება და ისევ დასაქმება. უმუშევრობა, ეს არის საქართველოსთვის ყველაზე დიდი გამოწვევა. და რა ის ვის დასჯის, ბურჯანაძე იქნება თუ მარგველაშვილი ან რომელიმე მათგანი და ვის გაამწესებს ციხეში. ეს უნდა გააკეთოს სამართალმა, ეს უნდა გააკეთოს სასამართლომ. მაგრამ ყველაზე დიდი სამართლიანობა დღეს იქნება ადამიანებს მიეცეთ სამუშაო ადგილები. მაგრამ ყველაზე უფრო დიდი სამართლიანობა არის ის და პირდაპირ გისწორებთ თვალს, ჩემო ძვირფასო ადამიანებო და ხალხო, დაპირება კი არა, არამედ ის ფორმატი, რომელიც ჩემს ახალგაზრდა ლიდერებთან შემოგთავაზეთ მე. მე კი არ უნდა დაგპირდეთ
არამედ თქვენ უნდა დამავალოთ.